ირაკლი კუპრაძე ყავს ეთერში ლელო საქართველოსთვის გენერალური მდივანი. მადლობა. ირაკლი, პირველ რიგში შევაფასოთ, არ ვიცი რა, ერთად კიდე უნდა შევაფასოთ, მაგრამ გამოვეხმაუროთ ამ მძიმე ფაქტს. ნიკო გაბედული სამოქალაქო აქტივისტია, პირველ რიგში მას კარგად ვიცნობ, ყოველთვის ხედავ აქციებზე, იქ სადაც პროტესტია და იქ სადაც მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს. დარწმუნებული ვარ, ნიკოს შეშინება ამით შეუძლებელი იქნება. მნიშვნელოვანია მოტივის დანახვა. ერთი ის, რომ ჩვენ და მათ შორის ნიკო იბრძვის თავისუფლებისთვის და მის სტუდენტურ მოძრაობას თავისუფლებისთვის ქვია სწორედ და მეორე ის, რომ ხვალ არის დაანონსებული შეკრება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსთან, დაუხვდეთ ირაკლი კობახიძეს და დაუხვდეთ და მათ შორის გზავნილი გადავცეთ ქართული ხალხისგან. ხვალ 9 საათზე და ამიტომაც მოხდა დღეს თავდასხმა ნიკო მანაგაძეს თითქოს და ამით შეიძლება ვიღაცა დააშინოს. ამიტომ პრევენციულად, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ის იღებს ხოლმე ხელისუფლება კიდევ საპირისპირო საწინააღმდეგო შედეგს იღებს. ამიტომაც ახლა მადლობა, რომ თქვენ ეთერში კითხეთ და მეორე მხრივ დაანონსები შესაძლებლობა მაქვს, რომ თუ სოლიდარულები ხართ და დარწმუნებული ვარ, უამრავი მოქალაქე არის სოლიდარული ერთი ჩვენი საერთო მიზნის მიმართ და მეორე ნიკო მანაგაძის მიმართ, ხვალ დილის 9 საათზე უნდა შევიკრიბოთ და მივიდნენ ადამიანები თესეუს მეორე კორპუსთან, რომელიც პირველ კორპუს ემეზობლება, გვერდით არის, სადაც ირაკლი კობახიძე ყოველ შაბათ დღეს მიდის და მას სტუდენტები ხვდებიან. მათ შორის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და აპროტესტებენ მის ნაბიჯებს და მის მხრიდან ეროვნული ინტერესების ღალატს, რაც გამოხატული არ მხოლოდ რუსულ კანონში, არამედ მთელ იმ კასკადში, რასაც ქართულში. 1000-ლარიანი ახალგაზრდა უწოდა პრესკონფერენციას სხვათა შორის ნიკო მანაგაძეს ცოტა რამდენიმე კვირის წინ პრემიერ-მინისტრმა კობახიძემ. ანუ მას შენიშნული ყავს ეს ბიჭი, მონიშნული ყავს, მოდით ასე ვთქვათ, და სწორედ ამიტომ არის ლეგიტიმური ეჭვი, რომ სწორედ მისი წაკეზებულია რაიმე ფორმით, ფორმალურად თუ არაფორმალურად ეს პროცესი ვინაიდან, როდესაც სამიზნეს გამოყოფ მას პრესკონფერენციაზე გამოაცხადებ, ეს ნიშნავს, რომ ვიზირებულია მისი ცემა ტყეპა ქუჩაში. რა თქმა უნდა, ეს თავდასხმები ადრეც იყო, მე თუ სწორად მახსოვს, დაახლოებით ორი კვირის წინ, და სწორედ იმ მომენტში ხდებოდა ეს თავდასხმა ქართული ოცნების ტიტუშკების მხრიდან, როცა ირაკლი კობახიძე ტოვებდა მეორე კორპუსის შენობას, საუნივერსიტეტო შენობას და პარალელურად მოხდა თავდასხმა მხოლოდ ერთი შეძახილის გამო, რაც მაშინ სტუდენტებს ჰქონდათ. ამიტომ ცალსახაო, ეს არის ქართული ოცნების მიერ დაანონსებული ძალდობრივი თორემ აქვს ჩანან ადამიანები და უკვე მათზე უნდა იყოს მოკლევა და თავი ერთი განსაკუთრებული შემთხვევა ამ ყველაფერს ის აქვს, რომ ეს ყველაფერი მოხდა დღისით, მზისით, საჯაროდ მოახერხეს ადამიანებმა, რომ გადაეღოთ და დაეფიქსირებინათ თავდამსხმელები. შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ არა, უახლოეს საათებში თავად საზოგადოება შეძლებს ამ ადამიანების ამოცნობას და შემდეგ უკვე ჩნდება კითხვის ნიშანი, ძალიან მარტივი. ამ შემთხვევაში, სადაც ვერც ნიღბებია, ვერც შუაღამით მიპარვით ვერ აკეთებენ ამ ყველაფერს, რა რეაგირებას მოახდენ შინაგან საქმეთა სამინისტრო? რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის ერთგვარი წინასწარ ამნისტირებული დანაშაული, რომელსაც ქართული ოცნება ხელს დააფარებს, თუმცა მნიშვნელოვანი, რომ თავად პერსონალურად მოხდეს იდენტიფიცირება და ამ ადამიანებს ადამიანების პასუხისმგებლობის საკითხი აუცილებლად როგორც მინიმუმ არჩევნების შემდეგ დადგება და არავინ არ აპირებს თავის მოტყუებას და თავის გაშტერებას, რომ თითქოს და ეს რაღაცა ნაწილი მოქალაქეებისა, ტიტუშკებისა, რომლებიც ძალადობრივ დანაშაულებებს და დავალებებს ასრულებენ, ისინი მსხვერპლი არიან ხელისუფლების. არა, ხელისუფლების მსხვერპლი არიან ის ნაცემი აქტივისტები, მოქალაქეები, პოლიტიკოსები, რომლებსაც ძალადობენ. ამიტომ მათ აუცილებლად მოუწევთ პასუხისგება და სხვები, ვისაც მსგავსი შეთავაზება მიუვა ქართული ოცნების მხრიდან, მართლა 100-ლარზე და 200-ლარზე ადამიანების ცემის შეთავაზება, მათ აუცილებლად მოუწევთ პასუხისგება. სხვა ვერსია არც არსებობს. ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში სამართლიანობა, როცა ისმის ეს სიტყვა, სამართლიანობა და წერტილი, ეს უნდა დაესვას. სხვანაირად არ გამოვა, არანაირად, არანაირ სამართლებრივი სახელმწიფოს მშენებლობა. ირაკლი, ქართულ ხალხს სერიოზულად დაუჭირა მხარი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ. ჩვენ ნახეთ, რომ სანქციები რომ გამოიცა, ჩვენ ეს ვიცოდით, ეს თქვა ბლინკენმა, სახელმწიფო მდივანმა, მას მეტი რანგის მქონე ვერავინ იტყოდა ამის შესახებ, თუმცა ხელისუფლებამ ეს რაღაცნაირად მოთარგმნა, რომ იყო წინსწრებით გაკეთებული დამაშინებელი, ოღონდ არარეალისტური მუქარა პარტნიორების მხრიდან. ამის შემდეგ უკვე ითქვა ღიად, რომ
გარკვეული ათეულობით, რამდენიმე ათეული ადამიანი, 30-ზე მეტი ნაკლები ცოტა, უკვე სავიზო შეზღუდვების ქვეშ არის, სავიზო სანქციების, მოდი ასე ვთქვათ. ეს რაღაცა ტიპის მხარდაჭერა და ძალიან დიდი მხარდაჭერა ქართველი ხალხის მისამართით, რომელშიც შედიან ქართული პოლიტიკური პარტიებიც, თქვენ რაში გადგებათ პრაგმატულად, როგორც ლელოს წარმომადგენელი, ისე მინდა რომ იყოთ ამ შემთხვევაში ჩემი მოპასუხე. Პირველში არგუმენტაცია, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, რომ როცა სტრატეგიული პარტნიორი ასანქცირებს სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის ხელისუფლებას, ეს არის უკიდურესი ნაბიჯი. იმ დანაშაულებებზე და უბრალოდ რღვევაზე ურთიერთობებისა, რღვევაზე ევროინტეგრაციის პროცესის სტრატეგიული პარტნიორობის ცვლილებისა უკიდურესი ზომის გამოვლინება, როცა სანქცირება ხდება. ჩვენ როცა ვსაუბრობთ ხოლმე ოპოზიციონერ დეპუტატები, პოლიტიკოსები, აქტივისტები, მათ შორის კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტები, როცა ვსაუბრობთ ამ ტიპის დანაშაულებზე, რომ საგარეო ვექტორი შეიცვალა, ხდება საბოტაჟი ევროინტეგრაციის გზის, სტრატეგიული პარტნიორის დაზიანება. ამაზე როცა ვსაუბრობთ ხშირად მოქალაქეებს, ჩვენ მიმართ შეიძლება ნაწილს გაუჩნდეს და თქვას, რომ აი ირაკლი კუპრაძე მიკერძოებულია, იმიტომ რომ ოპოზიციონერია. Да морча, ай ეჭვის საფუძველი მაინც ქონს, რომ იქნება არაობიექტურია. მაშინ როცა მსგავსი გადაწყვეტილებების გახმოვანება ხდება, ეს იძლევა სიმყარეს, სიმტკიცეს მათ შორის იმ მაყურებელში და მსმენელში, რომელსაც თუნდაც ეჭვიეპარებოდა, მაგრამ ხედავს, რომ სტრატეგიული პარტნიორი ითმინა 1 წელი, 2, 3 განსაკუთრებით ბოლო წლებზე მაქვს მე საწყის ეტაპზე ქართული ოცნება არ იყო ესეთი ძალადობრივი, არ ზღიად პრორუსული არ იყო. მას ბოლოს პერიოდში, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში აქვს ეს მძიმე დამღარაც არის რუსული რეჟიმის სტატუსი და მეორე მხრივ რუსული დავალებების ღია შემსრულებელი. მეც როგორც მოქალაქეს საკმაოდ საკმოხარ დამჭირდა იმისთვის, რომ დამემტკიცებინა საკუთარ თავში, რომ ქართული ოცნება რუსულ საქმეს აკეთებდა. პირველ ეტაპზე ხო ეს ასეთ ცალსახა არ იყო და ვაღიაროთ უნდა ყველა მის მოცემულობა, მაგრამ დღეს ეს ხელისუფლება არის დამნაშავე ხელისუფლება, რომელმაც ამოაყირავა საქართველოს კონსტიტუცია და ქართული ხალხის ნება. თქვენთვის აი ამ ხელმა მხარდაჭერამ რა სიახლე შემოიტანა პოლიტიკურ პროცესში და თუ შემოიტანა? პირველი სიახლე არის სწორედ ის, რომ ის, რაზეც ჩვენ საუბრობდით, არის სიმართლე. ეს არის განსაკუთრებული მხნეობის საფუძველი მოქალაქეებთან, რომ მე ოპოზიციონერი ვარ, მაგრამ შენი მეგობარი, შენი ქვეყნის მეგობარი უკვე ქმედებით გამოხატავს ამ ყველაფერს. პარალელურად ხო გვესმის, რომ იარსებებდა და არსებობდა, დაზუსტებით ვიცით, არა ფორმალური, არა ოფიციალური კომუნიკაცია ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობასა და ქართული ოცნების ხელისუფლებას შორის, სადაც მრავალგზის დახურულ კარს მიღმაც და ღია კარითაც ითქვა ბევრჯერ, რომ შეწყვიტეთ საქართველოს გრევა, საქართველოს ისტორიისა და მომავლის აღრევა ერთმანეთში, შეწყვიტეთ კონსტიტუციის დარღვევა, რომელიც გულისხმობს, რომ ევროინტეგრაციის გზას საერთოდ უფსკულში უშვებენ, 78-ე მუხს გულისხმობთ და თავის მხრივ შეწყვიტეთ ძალადობა, შეწყვიტეთ დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლა, შეწყვიტეთ პოლიტიკოსების დევნა, რაღაც ტრადიცია და აქცია ქართულმა ოცნებამ, ყოველი არჩევნების წინ გამოსასყიდის სახით რაღაც დაიჭერენ რამდენიმე პოლიტიკოსს და შემდეგ თითქოს და მთელი პოლიტიკური სპექტრი გადაეწყობა ხოლმე მათ გამოსაშვებად. ახლა მე მგონია, რომ თუ ეს მოხდება, რაც არ არის გამორიცხული, რომ რიგი პოლიტიკოსების მიმართ დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა, დააკავონ, დაიჭირონ, ვინც არ უნდა იყოს, მე ვიქნები ეს თუ სხვა ჩვენი კოლეგა, ეს არ უნდა გახდეს საჯილდაო ქვად და მთელი აქცენტი მაინც უნდა გადავიდეს მხოლოდ და მხოლოდ 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნებზე. მოკლედ თქვენ ამ ახალმა მოცემულობამ ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში უბრალოდ მათ განმომდინარე აი ამ სიახლეში მოგცათ მეტი არგუმენტი, ხო? არგუმენტი უპირატესობა მოგცა იმ მოქალაქეებს, რომელსაც ოდნავ მაინც ეჭვიეპარებოდა. ხელისუფლება ამბობს, რომ ეს არის სერიოზულია, სასაცილოა, ასე შემდეგ. გურა მაჭარაშვილი აკეთებს კომენტარს ბლინკენზე და ამ კომენტარში ირონია ურევია ან კრიტიკა. ეს ხო იუმორის ჟანრია, სასაცილოა და დამცინავე, ოღონდ მასზე მიუთითებს გურამ მაჭარაშვილი, აი აიღეთ, წარმოიდგინეთ ბლინკენი და გურამ მაჭარაშვილი აკრიტიკებს ბლინკენს. მორჩა, დავამთავრეთ ყველაფერი. აქ ერთადერთი რამ, რაც დარჩენია ქართულ ოცნებას, არის ის, რომ პროპაგანდისტულად ცადოს ნებისმიერი საკუთარი გზავნილის გატანა და თქვას, რომ სანქციები არ იქნება, ჯერ ხო შეირცხვინეს თავი დიდი ხნის განმავლობაში, ატყუებდნენ საკუთარ მხარდამჭერებს, რომ სანქციები არ იქნება და სანქციები არის. როგორც დღეს ამბობენ, რომ ქართულ ოცნება არჩევნებს მოიგებს, ზუსტად ეგრე ამბობდნენ, რომ სანქციები არ იქნება. ნუ არასერიოზულია, გვარები არ თქმულა და ახლა ასეთი რამ, ნუ გვარები თითქმება, მაშინ შემდეგ რას ფინანსური სანქციები?
გვარები თითქმება აუცილებლად, მაგრამ მე მომწონს რომ გვარები ნათქვამი არ არის, ძალიან მომწონს ეს ამბავი და იმიტომ რომ ძალიან მარტივი ფორმულაა ჩემთვის, რადგან დახურ კარს მიღმა მე მომისმენია რიგი წარმომადგენლების კომენტარები და მოსაზრებები, რომ როცა საუბრობ 3-10 ადამიანზე, ან დაახლოებით 30 ადამიანზე, ვინც დაასანქცირეს, ესენი არიან გამორჩეული პროპაგანდისტები, გამორჩეული რუსული საქმის შემსრულებლები. სხვებს დაუტოვეს შანსი, ბოლო შანსი. რეალურად ეს სწორედ ეს სტრატეგია ჩვენი პარტნიორის მხრიდან. სხვებს დაუტოვეს შანსი, რომ აქ შანსი გაემიჯნონ რუსულ საქმეს. კი ბატონო. გამოიყენებენ თუ არა ეს მათი არჩევანია. ძალიან მოკლედ მინდა გთხოვოთ პასუხინე და ვიცი თქვენი პარტიის პოზიცია ამ კონფიგურაციებთან დაკავშირებით ამ ეტაპისთვის, თუმცა სუმცირე მე არ გეკითხებით ხომ არ ფიქრობთ კიდე ვინმესთან გაერთიანებას, ვიცი რომ ეს კითხები ახლა არ არის რელევანტური, შეიძლება რელევანტურია, მაგრამ პასუხები არ არის ამ წუთისთვის ჯერჯერობით ზუსტი. როდის უნდა ჩამოყალიბდეთ, რომ საქართველოს მოქალაქე მიცოდეს რა ის რომ ქუჩაში დგას და ამდენს რომ იბრძვის და მას რომ ქუჩაში თავს ესხმიან და ამას რომ უძლებს, აი თქვენ რას რა როგორ წარმოაჩენთ მის ინტერესს საპარლამენტო ბიულეტენებში, ეს როდის უნდა იცოდეს? რა შეიძლება მალე? მე არ დავიწყებ იმაზე საუბარს, რომ 5 თვე დარჩენილი არჩევნებამდე და 5 თვე საკმარისი ან მეტი საკმარისი მეტი. თვე, მოდი ასე ვთქვა და არა ჯერ კიდევ 5 თვე. კი, ნებისმიერ ფორმულაში როგორც არ უნდა ჩააჯინოთ ეს, 5 თვე არის მცირე დრო. რა შეიძლება მალე საზოგადოებამ უნდა იცოდეს ის კონფიგურაციები? თქვენი აზრით ივნისის ბოლომდე მაინც? მე დამოკიდებულია მოლაპარაკებებზე. ეს მოლაპარაკებები, კონსულტაციები, კომუნიკაციები არსებობს. ერთი პლატფორმის თემა ჯერჯერობით. მე ძალიან მომწონს ხოლმე საჯარო. გამოირიცხა თუ ჯერ არ გამოირიცხება ერთი პლატფორმა? მე ვფიქრობ რომ მეტნაკლებად გამორიცხულთან ახლო მდგომი არის, იმიტომ რომ არსებობს გაცხადებული პოზიციები და არსებობს არგუმენტები, რომელთაც მაგალითად ჩვენ ხელმძღვანელობთ და როცა ვამბობთ რომ ერთიანი სია არ არის ჩვენი აზრით გამარჯვების ფორმულა, თუმცა ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ ბიძინა ივანიშვილი და რუსული რეჟიმი შეიცვალოს. ამით ხელმძღვანელობთ ხოლო და იმ არგუმენტებით რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. პირველი, მხოლოდ გამარჯვების თამაში, გამარჯვების ბრძოლა უნდა აწარმოოს საქართველოს მოსახლეობამ და პროდასალონმა ოპოზიციურმა პარტიებმა. მეორე, 5 თვე უკვე ის დროა, სადაც სწრაფად უნდა მოხდეს შეთავაზება, არჩევანის შეთავაზება მოქალაქეებისთვის და მესამე, ლელო აწარმოებს რიგ კომუნიკაცია, კონსულტაციას პროდასალურ ოპოზიციური პარტიების ნაწილთან, როგორც მინიმუმ და იმედი გვაქვს რომ მალე იარსებებს პირველადი მონახაზი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მე ძალიან მომწონს ხოლმე საჯაროობა ამ პროცესში, მაგრამ როცა მოლაპარაკების პროცესი მიმდინარეობს საჯაროობა ხშირ შემთხვევაში აზიანებს ხოლმე პროცესს, თუმცა ძალიან მომწონს რომ რეალურად უნდა ეს კი სწრაფად და განსაკუთრებული ძალისხმევით რომ მოქალაქეები ჩაერთონ იმ პოლიტიკურ პროცესში რომელიც უნდა აწარმოოს ერთიანად პოლიტიკურმა სპექტრმა. მადლობა.